წინანდალში კომპანია კახური ქვევრიკი საფერავი ჯიშის ყურძენს აღარ მიიღებს, ამან მევენახეების უკმაყოფილება გამოიწვია. მათი თქმით, ყურძნის მიღებაზე კომპანიამ უარი იმ მიზეზით უთხრა, რომ შესაბამისი რეზერვუარი და ფინანსების მარაგი ამოიწურა. გლეხებს მეორე დღეა დაკრეფილი ყურძენი უფუჭდება და მიიჩნევენ, რომ ამ შეფერხებით კომპანია ცდილობს ყურძენზე ფასი დაწიოს. ადგილზე ღვინის ეროვნული სააგენტოს წარმომადგენელი იმყოფებოდა. Უშუალოდ საღამოსtilde გევართელი ღამე აგავათინა დღეს უარგუცრად თუჩელი არ აგვაქვს ვერ მივიღებთ. გაქვილენ აეროპორტში წაიღმას ჩავარდიებთ. გითხრეს 2 და 30 მივიღებთ. დაკრეფილი გვაქვს, მოტანილი გვაქვს ქარხანაში. არავინ აღარ ირებს. იძულებულები ვართ დაბალ ფაშიად ჩავაბაროთ. აი აქამდე მოგვიყვანეს. ეს არის შეთანხმებული, ეს არის წინასწარ განზრახულად გაკეთებული. გადავსებულია ყველა რეაქტორი და უბრალოდ ამბობს, რომ რეაქტორში არ არის ადგილი. ძალიანაც რომ უნდოდეს ვერ მიიღებს. გამოსავალს ჩვენ თავაზობთ არის ქარხანები, რომელშიც ჩვენ ფასში ვერ შევდივართ. ფას თვითონ კომერციული სტრუქტურა და გლეხი აწესებს.